Eu am știut că საქართველოს დღეს 16 სექტემბერია უყურებთ კურიერს 9 საათზე. Am წუთებში განგაშის სიგნალის ხმა ისმის უკრაინის მთელ ტერიტორიაზე გარდა ოკუპირებული დასახლებებისა ვრცელდება ინფორმაცია სუმის ოლქის დაბომბვის შესახებ არიან დაშავებულები. გასული ღამის განმავლობაში ინტენსიურად იბომბებოდა ხარკოვის ოლქის გათავისუფლებული დასახლებები. დაშავებულია 12 ადამიანი, მათ შორის 2 ბავშვი. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და საკომუნიკაციო ხაზები. ქალაქის ზუმინთან ახლოს მდებარე ტყეში მასობრივი სამარხი აღმოაჩინეს, სადაც 400-ზე მეტი ცხედარია დაკრძალული. Რუსულმა ძალებმა მორიგი ავიაერიში მიიტანეს ქალაქ კრივოიგორზე. Დაზიანებულია წყალმომარაგების ინფრასტრუქტურა. Სარაკეტო თავდასხმა განხორციელდა ოდესის რეგიონზე. Რუსულმა ჯარებმა ოლქს საკრუიზო რაკეტა შავი ზღვიდან დაუმიზნეს. Მძიმე ბრძოლები გრძელდება ზაპოროჟიეს ოლქის მიმართულებით. Რუსულმა ძალებმა კასეტური საბრძოლო მასალით შეუტიეს სოფელ ნოვოალექსანდრევკას. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. Volodymyr Zelenskyis თქმით, უკრაინამ ევროკავშირის 7 რეკომენდაცია ნოემბრისთვის უნდა შეასრულოს. Მის ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაში ასევე განაცხადა, რომ ევროკომისიამ უკრაინის მიერ ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესის შეფასება ძალიან მალე უნდა დაიწყოს. Zelensky მისი ქვეყნისთვის დახმარების აუცილებლობაზეც გაამახვილა ყურადღება და თქვა, რომ რაც უფრო ხარისხიანი მხარდაჭერა იქნება უკრაინას ომი, მით უფრო მალე დასრულდება. Უკვე ნოემბერში უნდა შესრულდეს ის 7 რეკომენდაცია, რომელიც ევროკომისიამ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მონიჭებისას მოგცა. ევროკომისიამ ინტეგრაციის კუთხით ჩვენი პროგრესის შეფასება, რაც შეიძლება მალე უნდა დაიწყოს. მომდევნო წელს კი უკვე ნათელი უნდა გახდეს, თუ როდის შეძლებს უკრაინა ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებას. უკრაინა ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. Მინდა ხაზგასმით თქვა, რომ უკრაინის სამხედრო და ეკონომიკური მხარდაჭერა გადამწყვეტი ევროპაში მშვიდობისთვის. ეფექტური ანტისაჰაერო თავდაცვითი სისტემების საჭირო რაოდენობით გადმოცემის გარეშე რუსეთი კვლავ იგრძნობს დაუშვებას და გააგრძელებს ახალი გლობალური თუ ლოკალური კრიზისების პროვოცირებას. Რაც უფრო ხარისხიანი მხარდაჭერა გვექნება, მით მალე დასრულდება ომი. Ჩვენი თავისუფალი სამყაროს საერთო ღირებულებების რეალური დაცვა მხოლოდ უკრაინის გამარჯვების გზითაა შესაძლებელი. Ომბუდსმენის არჩევის ახალი პროცედურა კვლავ დაპირისპირების საგანია პოლიტიკურ მხარეებს შორის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სახალხო დამცველის არჩევის ახალი წესით ქართულ ცნებას მისთვის სასურველი კადრის დანიშვნის შესაძლებლობა ეძლევა. Პროცესში აქტიურ ჩართულობას აანონსებს ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი კი პირიქით მასში მონაწილეობას არ მიიღებს. მიზეზად ცვლილებების ევროპული რეკომენდაციების პრინციპებთან შეუთავსებლობა სასახელებენ. Principiul unde ai fost izom, ombudsman, schiatsubluva, veron, dar nici alte opoziții zgareș. Revandeli mea mecanismit, nebis american dat să aibă denare și să-l debel, da, a cădan, umralusova sa acu sac mare si hmebi, ortmuz dat ehma, tavi și satelite, teorie opoziții, opoziția sa ne tatrom, ca i onomis candidati, numele smat politicul interesul să mă însă hoiba. Amitom, cercevis es mecanismi, samart lebrivat, izleva imi sa șoleva sunt, ca tu lo osnim, am dani și o să se te omis, mai numele ți mas atscop. Procesii romele ți cartul lotri mă muigona, araris, europul recomandăție și asta va mi se sare siuței, cartul lotri mă un tavis candidate ca adjurnos. Da, amitom, am lucrat în proces, ca să fie mai mult, dar sunt o organizație, rogurs dat genili, rogurs practica, o să da să fie un candidate, ca va tarot, spor malul proces, șefa să vis, ca strategia moșenebului, ca să lucrezi, dar sunt o organizație, vis, mi-e dat genili candidate. Სახალხო დამცველის კანდიდატობის მსურველებს განცხადებების შეტანა საქართველოს პარლამენტში 29 სექტემბრამდე შეუძლიათ. Კანდიდატებს 9-კაციანი კომისია შესაბამის ქულებს დაუწერს. მომართველ გუნდში აცხადებენ, რომ საკითხზე მსჯელობა უკვე დაწყებულია, მხარეებთან კონსულტაციებს საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე მართავს. Მიმდინარეობს კონსულტაციები, როგორც ეს რეგლამენტში შეტანილი ცვლილებებით განისაზღვრა ამ ჯგუფის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით. ეს ჯგუფი იქნება აღჭურვილი უფლებამოსილებით, რომ შეფასება გააკეთოს კანდიდატებისა, რომელიც წარმოადგენენ განაცხადებს. განაცხადების წარმოადგენის ვადის მიმდინარეობისას რეალურად ეს კონსულტაციები გაიმართება, ჩატარდება და ამ კონსულტაციების შედეგად გვექნება შესაძლებლობა, რომ უკვე ყავდეს ეს ჯგუფიც დაკომპლექტებული. შეიქმნება კონკრეტული კომისია 9 კაცისგან დაკომპლექტებული, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე დაამტკიცებს. ამ კომისიის შემადგენლობაზე პარლამენტის თავმჯდომარემ გამართა კონსულტაციები ოპოზიციის წარმომადგენლებთან და მათი მხრიდან მოისმინა კონკრეტული წინადადებები. შეთავაზება არის, რომ მათ წარმოადგინონ კანდიდატურები, თუ ვინ შეიძლება მოიაზრებოდეს ამ კომისიაში და საბოლოო ჯამში კომისია განახორციელებს თვითოეული კანდიდატის შეფასებას.
Sami ადამიანი დაშავდა ავტოსაგზაოს შემთხვევისას თბილისში ვაზისუბანში ერთმანეთს ორი მსუბუქი ავტომობილი შეეჯახა. Ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარებისა და საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი. Დაშავებულები გადაიყვანეს კლინიკაში, მათ სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნებათ. Ავტოსაგზაოს შემთხვევის გამომწვევი მიზეზი უცნობია, მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება. Მოდიოდა BMW მაღალი სიჩქარით და ეს მოდიოდა უხვევდა აქეთ მარჯვენა მხარეს. Და ეს არის დაჯახებული. Ეს შეჯახებული და ორი ავტომობილი ხო? Გადაჭარბებული იყო სიჩქარე? Ამბობენ არ ვიცი. Შუბოქად არიანო, დაშავებულები არიან, გადაყვანილები არიან, რა ვიცი. არ ვიცი, ვერ გეტყვი, ახლა ჩამოვიდე. 20-25 წუთის უკვე. მოხდა ავარია. Კი ბატონო. Morgi სასამართლო პროცესი გაიმართა დავით გარეჯის საქმეზე. Სასამართლოს ჩვენება საზღვრის დამდგენი კომისიის ყოფილმა წევრმა და სასულიერო პირმა მისცა. Სხდომას ესწრებოდნენ თავად ბრალდებულების ნატალია ილიჩოვა და ივერი მელაშვილი. Დაცვის მხარე აცხადებს, რომ მოწმეებმა ჩვენებები სწორედ ბრალდებულების სასარგებლოდ მისცეს. Შეგახსენებთ, ივერი მელაშვილსა და ნატალია ილიჩოვა საქართველოს ტერიტორიების საწინააღმდეგო ჩადენილ ქმედებებს ედავებიან. Ყველა გარემოება, რომელსაც ჩვენ ვამბობდით, დაიმეორა ორივე მოწმემ და დაადასტურა, რომ ბატონ ივერი და ქაბატონ ნატალია მონდომებით იბრძოდნენ იმისთვის, რომ საქართველოს რაც შეიძლება და უკეთეს პირობები მიეღო და მათ შორის კომისიაში საქმიანობის დროსაც, რომ არამარტო ყოფილიყო ვთქვათ უდაბნოს მონასტერი და ჩიჩხიტურის კოშკის ქვეშ არსებული კელიები, არამედ მთელი დავით გარეჯის კომპლექსი ერთიანად კომპლექსურად საქართველოს ტერიტორიის განმავლობაში მოქცეული. სასამართლოში დაკითხულმა ორივე მოწმემ არათუ ბრალდებულების მაგომრომ იწერებელი არამედ პირიქით მათ სასარგებლო ჩვენებები მისცეს. ნატალია ილიჩოვა და ივერ მელაშვილი ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ დავით გარეჯის ისტორიული კომპლექსი, მათ შორის ბერთუბნის ნაწილებით, ყოფილიყო საქართველოს ტერიტორიულ ფარგლებში. ერთმა მოწმემ, ეს არის ილარიონი, სასულიერო პირი, არქიმანდრიტი, განაცხადა ძალიან მარტივი რამ, რომ როდესაც მას ურთიერთობა ჰქონდა ადგილზე ივერ მელაშვილთან, სულ რამოდენიმეჯერ შეხვდა ივერი მელაშვილმა მას განუცხადა, რომ ჩიჩხიტურის მონასტერზე ერთ-ერთი კუთხე მდებარეობდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. რაც შეეხება მეორე მოწმეს, ეს იყო კომისიის წევრი 2006-2007 წლებში. ამ მოწმის ჩვენების მთავარი არსი არის რა, რომ პირდაპირ დაადასტურა, რომ გარდა ბრალდებულებისა, არც ერთი სხვა პირი კომისიაში არ ერეოდა და არ ახორციელებდა რუკების სამუშაოებს. Როგორ იქნება სასჯელი ორსული ცოლის მკვლელობისთვის დაკავებული გოგა გზირიშვილისთვის განაჩენი? Სავარაუდოდ დღეს გამოცხადდება. დასკვნის სიტყვას წარმოთქვამს დაცვის მხარე და საბოლოო სიტყვის წარმოთქმის საშუალება მიეცემა ბრალდებულსაც. ადვოკატი ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი დანაშაულის ჩადენის მომენტში არაადეკვატური იყო და მომხდარს ვერ აცნობიერებდა. Შეგახსენებთ, ორსული ქალი მოკლულია ცივი იარაღით, მას ხელზე 30 ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. Ასებითი სტომა იქნება, როგორც ჩვეულებრივად, და მაღალი ალბათობით დამთავრდება დაცვის, დასკვნის სიტყვა, სიტყვის დაცვის ხარი და ალბათ შემდეგ იქნება საბოლოო სიტყვის უფლება აქვს ბრალდებულს და ალბათ შემდეგ გამოცხადდება განაჩენი. Მიმაჩნია, ამ ბიჭის ფსიქიკური მდგომარეობა არ იყო იმ სტანდარტზე, რომ მას გააზრებული ჰქონოდა ის, რაშიც ედავები. Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი მარნეულის მუნიციპალიტეტის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლობით მჭიდროდ დასახლებულ სოფლებს ესტუმრა. თიახვლედიანმა სოფელ ყიზილაძილსა და წობში პირველ კლასელებს სასწავლო წლის დაწყება მიულოცა. მინისტრმა მოინახულა სოფელ ყიზილაძილში რეაბილიტირებული აზერბაიჯანული ენოვანი და სოფელ წობში ინტეგრირებული სომხურ-აზერბაიჯანული ახლად აშენებული საჯარო სკოლები. Თამბეჭდავია ქვემო ქართლის რეგიონში ახალი სასწავლო წლისთვის საქართველოს მთავრობის მიერ თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად განხორციელებული ღონისძიებები და შექმნილი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა. ეს კი ამავდროულად ეხმიანება ჩვენი ქვეყნის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან მიმართებაში სამოქალაქო თანასწორობის და ინტეგრაციის სახელმწიფო პოლიტიკის ფარგლებში განსაზღვრულ ამოცანებსა და პრიორიტეტებს. სოფელ ყიზლაჯლოში და სოფელ ცოფში გახსენით ორი თანამედროვე სკოლა. ყიზლაჯლოს სკოლაში ჩატარდა სრული რეაბილიტაცია, ცოფის სკოლა სრულად ახლად აშენდა. Მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მთავრობას, განათლების სამინისტროს, რომ მარნეული იყო ლიდერი იმ მუნიციპალიტეტების სიაში, სადაც მიმდინარეობდა სკოლის მშენებლობის პროცესი.
უკვე მეორე დღეა დედოფლის სამოქალაქო პანაშვიდი ტარდება ვესტმინსტერის სასახლეში. დედოფლისთვის პატივის მიგების მსურველებს რიგში საშუალო 9 საათის განმავლობაში უწევთ დგომა. ადგილზე იმყოფებიან სამეფო ოჯახის წევრები, მათ შორის მეფე ჩარლზ მესამე, პრინცესა ანა, პრინცი უილიამი და პრინცი ჰარი. ელისაბედ მეორეს ორ შაბათს უინძორის სასახლეში გადაასვენებენ და მისი მეუღლის, პრინცი ფილიპის გვერდით დაკრძალავენ. დაკრძალვის ცერემონიალს 500-მდე მაღალი რანგის პოლიტიკოსი დაესწრება, მათ შორის არ იქნებიან რუსეთის, ბელარუსის, სირიის, ვენესუელასა და ავღანეთის წარმომადგენლები.